დიდი ბრიტანეთის არმიის სამხედრო საჩვენებელი ორკესტრის კონცერტი პიაცაზე. ღონისძიება ქართველ და ბრიტანელ ხალხთა შორის კულტურული ურთიერთობების გაძლიერებისა და ქვეყნებს შორის სამხედრო სამოქალაქო თანამშრომლობის გაღრმავების მიზნით გაიმართა. ორკესტრი გაერთიანებული სამეფო სამხედრო არმიის ბენდია. ბენდი განსხვავებული მუსიკალური სტილით გამოირჩევა. კონცერტების გარდა ორკესტრი აღლუმებზე, ფესტივალებსა და ოფიციალურ ვახშმებზე უკრავს. დღევანდელ საღამოს ესწრებოდნენ ბრიტანელი დიპლომატები და აჭარის მთავრობის წარმომადგენლები. ბრიტანეთსა და საქართველოს შორის ურთიერთობების გაღრმავებისადმი მიძღვნილი კონცერტები ბათუმის გარდა თბილისსა და გორში გაიმართა. ჩემი ბენდი აქ კონცერტს მართავს ბრიტანული და ქართული სამხედრო ურთიერთობების უფრო გაღრმავებისა და გაძლიერებისთვის. ბათუმის კონცერტით ჩვენ ვასრულებთ ჩვენს ტურს საქართველოში. კონცერტები გამართეთ თბილისში, გორსა და ქუთაისში. მოხარულები ვართ, რომ აქ ვართ და ვცდილობთ უფრო გავაძლიეროთ ორ ქვეყანას შორის მეგობრული კავშირი.